მე მინდა საზოგადოებას ვაცნობო შემდეგი და ასევე ქართული ოცნების მხარდამჭერებს. საქართველოში არსებობს პატიმართა რეაბილიტაცია რესოციალიზაციის ცენტრი. ანუ სასჯელ ახსნების დეპარტამენტში არის ასეთი სპეციალური განყოფილება, ანუ უწყება, რომელიც ვალდებულია და კანონი ავალდებულებს, რომ ყოფილ მსჯავრდებულებს თუ საპყრობილეში მყოფ ბრალდებულებს და მსჯავრდებულებს გაუწიონ სათანადო ფინანსური დახმარება იმ შემთხვევაში, თუ ისინი რაიმე ლექსს დაწერენ, ანუ ლექსებს დაწერენ თუ მოთხრობებს. მე მივმართებ ქალაქ ბათუმში მდებარე რეაბილიტაცია რესოციალიზაციის ცენტრს, რომელმაც რომ აცნობა იმის თაობაზე, რომ ყოფილი მსჯავრდებული რევაშარინზე ითხოვს მინიმუმ 5,000 ლარის დაფინანსებას, რათა მან შეძლოს მის მიერ ციხის კედლებში დაწერილი ლექსების გამოქვეყნება. მაგრამ 2 კვირის შემდეგ პასუხი მივიღე, აი ასეთი. ჩვენ ამჟამ ფინანსური საშუალებები არ გაგვაჩნიაო. ასე შემოუთვალეს ქალაქ თბილისის ცენტრალური რეაბილიტაცია რესოციალიზაციის ცენტრის უფროსობამ, ანუ ეგრეთ წოდებულმა სასჯელ ახსნების დეპარტამენტის დირექტორმა, ეგრეთ წოდებულმა ცხვარაშვილმა, ანუ ნამდვილმა მანიაკმა და ვირიშვილმა, რომელსაც რომ ჩემი ლექსები დღემდე თავის საწერ მაგიდაზე უდევს. აქედან გამომდინარე მე მინდა მივმართო იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც რომ ფლობენ საქველმოქმედო ფონდებს. მე აქვე მინდა მივმართო ეგრეთ წოდებულ ამ პოლიტიკურ პარტიების ბელადებს. ეს იქნება გიორგი გახარია, შალვა თელაშვილი, ნინო გურჯანაძე, ეკა ბესელია, პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე ქალბატონი ირმა ინაშვილი, თუ სხვები. დიახ, უშუალოდ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციური პარტიების ბელადებს მინდა მოგმართოთ და არასამთავრობო ორგანიზაციებს. თხოვთ, გამიწიოთ ფინანსური დახმარება, თუ თქვენ სინამდვილეში ებრძვით ამ უცხირპირო, უსაზიზღრეს და უბოროტეს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს, რომ მე შევძლო ჩემ მიერ ციხის კედლებში ნაცრემლარი კალმით დაწერილი ლექსების გამოქვეყნება და საზოგადოებისთვის გასაცნობად, გადასაცემად. რადგან მე ეს ლექსები ღვთის მადლით და წყალობით მაქვს დაწერილი. თუ თქვენ ღმერთის აგწამთ, თუ თქვენ ერისა მამულის კეთილდღეობაზე ზრუნავთ და არა საკუთარი თავის კეთილდღეობაზე, მაშინ აიღეთ და მინიმუმ 7,000 ლარი დამაფინანსეთ, რომ მე შევძლო ჩემ მიერ 200 გვერდიანი, ანუ 50-ზე მეტი ლექსის სტამბაში დაბეჭდა, რომელიც რომ ბეჭდითი ფორმის შესრულებული მაქვს, მხოლოდ და მხოლოდ სტამბაშია საჭირო მიტანა, დალაგება და ბეჭდითი ფორმით წიგნის გამოშვება, რომელიც წიგნის სათაურიც იქნება. აი ასეთი. ეჰეი, გუნგტარნო ქართველნო, მე ამ ლექსებით თქვენთვის შევქმენი სულის მკურნალი, მალამო. დიახ, ციხის საკანში. უკან აღდაზე კი აი ასეთი წარწერა იქნება. დიდება შენ და გამჩენო, შენს გაიხარე კალამო, რომ შემაქმნიეთ ერისთვის სულის მკურნალი, მალამო. არა და მეგვარად შანიძე გახლავართ, სახელად კი ბლაყვი მქვიაო. აი ასეთი წარწერა იქნება წინა და უკან აღდას იმ წიგნისა
იმ ჩემი მიერ დაწერილი ლექსების წიგნისა, რომელიც რომ თქვენი უშუალოდ დახმარებით იქნება ვერტიტი ფორმით გამოშვებული. მე მივმართე არაერთ ბიზნესმენს და სხვა განცხადებაც გავაკეთე, ეგრეთ წოდებულ ღვთისმსახურების მისამართისად ჩემი ვიდეოს მეშვეობით, მაგრამ დღემდე არავის არანაირი ფულადი თანხა ჩემთვის არ დაურიცხია, რომ მე შევძლო ჩემ მიერ ციხის კედლებში ნაცრემლარი კალმით დაწერილი ლექსების საზოგადოებაში გავრცელება, ანუ ჯერ პირველეს ყოვლისა სტამბაში დაბეჭდვა და შემდეგ კი გავრცელება. თუ რომელიმე თქვენგანი ჩათვლის საჭიროდ და გამოიჩენს ამ ადამიანურ გულისხმიერებას, მე მინდა მოგმართოთ, ანუ მე მინდა მოგაწოდოთ ჩემი პირადი ნომერი, რომელი პირადი ნომრისაც შეგიძლიათ ფულადი თანხა დამირზიცხოთ ლიბერტი ბანკის ანგარიშზე. პირადი ნომრის მეშვეობით, დიახ, ჩემი პირადი ნომრის მეშვეობით, რომლის პრობლემაც არ არსებობს. ჩემი პირადი ნომერია 6 100 400 99 82. ჩემი პირადი ნომერია 6 100 400 99 82. და აქვე მინდა აღნიშნო ჩემი ტელეფონის ნომერიც 557 72 18 58. 557 72 18 58. აი ამ ჩემი განაცხადის შემდეგ გამოჩნდება თქვენი ნამდვილი სახეებიც, ისე როგორც გამოჩნდა იმ ადამიანის სახეები, იმ ღვთის მოწამენის, იმ ჩვენი პატრიოტი ბიზნესმენების, რომლებიც რომ მხოლოდ და მხოლოდ ფულზე ზრუნავენ და არა თავიანთი შვილების მომავალზე, თავიანთი პირადი ნებების დაკმაყოფილებისთვის. ერთი სიტყვით დანარჩენს დრო გიჩვენებს თქვენ მიერ გადმოდგმული ნაბიჯები. ხარადა მე არც პოეტი გახლავართ და არც ვიღარც ურცხვი ბერი. მე ამ ლექსებით მხოლოდ ის დავწერე, რაც რომ იყო დასაწერი. გამიგეთ ახლა ვისაც ოდნავ შეგნების რაიმე შემოგჩათ. დანარჩენი კი თავად თქვენი გადასაწყვეტია. დრონი მეფობენ და არა მეფენი. მაგრამ მე არც კურდღელი გახლავართ და არც თეთრი დათვის ბელი, თუმცა მე ამ კაციჭამია ქოცებისგან ყოველ წუთში სიკვდილს ველი. გამიგეთ ახლა ქართველნო.